გამარჯობა, მოგესალმებათ გოგოების კლუბი და როგორც ყოველთვის მე ახალი შაბათი შოუს მსახიობებთან ერთად წარმოგიდგენთ სახალისო სიტუაციებს. Manamde ki shegakhsenat rom Gogobis klubis partneria Kristalbet erovnuli liga. Chveni internet proektis partneria Mzesubzira Atmartina, qovltis magali kharisqi. Tu tken am videos uqurebt arkhart chveni subscriberi, gamoizeret YouTube arxi Shabatis show jgupi da dialode sakhaliso videobs da saintereso siakhlebs. Akhla ki vnakhot situatsia, bichma gadaqvita mshobleps gaatsnos sheqvarebuli, romelsats alkoholis migeba kategoriulat aks agrzaluli. Да, мама, мокрот молида, ра. Титкмис мосулия, ра, да кихвецებით, ра. Ават თქვენი იმედია მოგეწონებათ. ყველაფერი მაგ გამზადებული. ჩათვალეთ სოლას, მომწონს ძალიან მალ. ერთი სული მაგ როდის გავიცანოთ ახლა. ზარი, მიდი გააღე. მოდი. გაიცანე. გამარჯობა. სალსი, ლალი. ლალი და ზუიადი мамаჩემი და დედაჩემი. და ჩემთვის დედა ის რა საყვარელი და ლამაზი გოგო ყოფილა. დათუ ნამდვილი არ უნდა მოგეყანა და არ უნდა გაგეცნო. დიდი მადლობა. კენეთვალე, შენ მე ეხლა უნდა დაგალევინო ჩემი გამოხდილი араყი. არა, რა სამო კაცო არა. არა. კი როგორ არის? არა, ავსვამ, მაგრამ თქვენი ხათრით დავლევ. ძალიან კარგი. Ростолев გოგო, Ростолев არ გამოგიჟო ახლა, Ростолев. კარგი, ერთი ჭიქა. უბრალოდ მივუჭახუნებ, კი არაფერი ისეთი. მე ვიცი შენი ერთი ჭიქა. ღინო ხარ გესეონებას, ის კაცოლი გავა. არ უნდა მომა. კარგი, ღინოს ისე არაფერი არ ჯობს, მაგრამ იყოს აი არა. აი დაგისხამე. აი ბოშ არა ხშ როგორც გენო. ხო, მადლობა. კარგი, დედა მომისმინე ახლა. აი სარა ქვია, სად ბუშაობ? ა მე ეხა არ სადავმუშაო, მაგრამ ისე ხშირად ვარ ხოლმე საავადმყოფოში. ა მომავალი ექიმი ხარ ესე იგი? არა, არა, ღვიძლი მეშლება და მაგით. დათუნა ღვიძლი რატო ეშლება? ა ისა, ამათ გენეტიკური პრობლემა აქვს ოჯახში, ანუ ღვიძლზე და ბავშვობიდან. ხო, მაგრამ სერიოზული ალბათ იმედია რომ არაფერი, ხო? კარგი, არ გვიდე ხა ცუდ რაღაცეებზე საუბარი. მოდი ჩვენ შენჯიქას ავიღებ რა. ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს, გამამართვი დედიკო. ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს. ზუსტად აი ესეთი წარმომედგინა ჩემი რძალი ოჯახში. მოდი გაგიმარჯოს, ბედნიერად ვიყო, ჯამთელად ვიყო. მადლობა დიდი. მეც მინდა რომ თქვა, უღრმეს მადლობა რომ ესე მიმიღეთ, ესე დამხვდით. ნავის ხვალს ბარაკას ყველაფერს მადლობა დესურებთ. ძალიან დიდი პატივია ჩემი აქ ყოფნა. რა საყვარელი იყო? ძალიან, ძალიან საყვარელი მე. და ხვდებია ერთმანეთს ძალიან. საყვარელი. კარგი დედა, იცი რა მაინტერესებს? განათლება რა გაქვს? განათლება? ჩამ. გამკითხეთ? ხო, ანუ განათლება რა გაქვს? მაგრამ გასაგებია უკვე ყველაფერი. ხო, გითხარი, არდონიო, დაგეწყო, დაგეწყოს. არა, დაგეწყო, ვერ ხვდები რა დაგეწყო. არაფერი დამწყევია, რა დამწყო. კბილში მაქ რაღაც ჩამხედე. აა ცირკ მოიწი გაკვირდებიან. გაკვირდებიან. მამი, ისე მედი განსხვავებული გამოიტანე შეხოროთ მინე. რაო? აიცა. განსხვავებული, განსხვავებული. არა, ბოლოში რა თქვით? მედი შეშობელზე განსხვავებული მოიტანე. განსხვავებული, მე ვერ სვამან. პრობლემები მაქვს, შეიძლება გულმა ვერ გამიზროს რა. რას ვერსო შეახوارო კაცო? ვაიმე, რა ხდება? რას ვერსო ეს? ზლისაღებზე რო არ უნდა დალიო, რაში მაინტერესებს? მე სულ ნაზიკი არა ვარ და აკა ესე. ბატონო, არა გოგო, დავაი დალიე ეხლა, მიდი. აი, დაკვირდი შვილო. დავაი დალიე ეხლა, ზლისაღებზე რო არ უნდა დალიო? უნდა დალიოს. მინე, სალსი. რა იყო შენ კიდე რა ქტის? მიდი რა, დამშვი, მიდი, მიდი. აგვიმარჯოს და კარგადო. დათუნა რა ხდება გამაგები? რა ხდება? რა ხდება? რა რა გიკურთ რა ხდება? რა მომიტრია ეს საფში რაღაცა ათოლოგი გოგო. ათოლოგი კი არა, პირველად ხდება ადამიანი და ნერვიულობს რა არის ამ ჩიბაში. რა ჭირს გამაგებინე? არაფერით არ ჭირს, ძალიან კარგად არის. ნერვიულობს კი რაღაც დედა აქვს შეიძლება. ნუ ამას თუ ნერვიულობას უძახი შენ? ეს ამ მოდი ხა აი მე ჩემი ალაში. დედიკო. დედიკო. დედა თქვენ სადღეგრძელო მომდინდა, მოდი არ დალიო. მე მინდა თქვენ გაგიმარჯოთ რა და სუ ბედნიერად კარგად და რავი, სულ ასე კარგად და ლამაზად მეყოლეთ და მადლობა. რავი, გაგიმარჯოთ რა. მადლობა დიდი. უჰუჰუ! უჰუ! კომბობა. რა?
خیریت هم آبام دست نام خیر رو بخواد رگورا مایت مایت داد راکتی راکتی راکشین میدی میدی کارگاه تو دام تو خواب میدی آبام خیریت را بویز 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 سابرینا براس دیدگا بویز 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 سابرینا دام نشانس آرم دستم خیر آرم دستم خیر آرم دا Okay, right, right. Oh, that's it. That's it. That's it. لیدرز گوگو ارتی نکلی اکس رایی مات ارتی نکلی ارتی نکلی شیر اومرز گولی سمو رو گواگینا رو چهما تو چه رو گچ خوبه با خویلا سیرتا ای خلا میدی شلو گادی سپر پرش کای کن سخالی شد سخیره قصی کنم مو بخیز بس حالا است شو بیش خدا خیم مادو بادیده ای خدا رو بریم زرون ولی مامی کو خس سخالی شد سخی رقص را کوی تو کوی نسیگام خسنه از ویادیم آگر دامی بزرگان دزی وا دادی تو کوی نسیگام تو کوی نسیگام خسنه لالی لالی اگر دامن دیگه خیلی سالی ناخود سیتواتیا تیک تاک اریم جارت ولی بی مگه سالم بیچه مورد خونه کاموم سری بود رکورد مگه خسنه بات از اینا ویدیوس کامنت آن بچی چون مگاموم سری بات داغی سری رو اینکه برام پایتی گذاشت تو خدا ای رکورد تاک پیدی چون اخلاق
მიყოფებით ერთ-ერთ სახლში და ვაპირებთ რომ გავზარდოთ ეს სახლი. მაგრამ სახლის გატეხვას დავიწყებთ მაშინ, როცა ჩვენი მაყურებლის რაოდენობა ლაივში 100-ზე ავა. მადლობა გიო 777 მატარებელი რომ დაგვირტყი. შეხარ ჩვენი მოტივატორი. აი კომენტარებსაც გვიწერენ უკვე რა კარგია, რა კარგია. ტირჩიპა 12 გვწერს. ეგ ბაითი ჩვენი ნაკოლია და დროზე გა მაკედანო. რაო? ეს არის. მე მინდა კირპიჩას 12-ს უპასუხო რომ ჩემო კარგო, ნაკოლი დასწრებაზია და ზოგადად ამ ბაიტს უსატყავებთ ნახევარი წელია და ეხა ჩემი ლაივიდან აუნდე, გაი გებიჭო. აუ, კაი, რა დათუნა, countdown. Countdown. მამი რაღაცა იქნება lockdown. აღჩემი რა. მოდი ეხა TikTok-ები გადავიღოთ რა რამე რა. ხალხი გაერთო, ხა მარტო გადაწყვეტო ძალიან ისეთი თემაა რა. აუ ვიცი რა არის, ძალიან ხმაურს ხორ გამოვიწვევთ. რა ვიცი, მოდი რა მე იცი როგორი ტრენდი გადავიღოთ საერთოდაც. აბა. ხმარო არის მოდეს, ანუ ისეთი თემა რა. მოდი ვაფშე მაცივარი გამოვაღე ახლა შენ და თუ ნაპოლეონი დაგხვდება მაცივარში, ჭამე დარბაიძესავით. აუ არა ბიჭო, ეგ უფრო ხმაურიანია, 3 კილომეტრში ისმის პირის კლაპონი და არ გვინდა რა. უფრო გაიგვიდე, ისევ TikTok-ები ჯობს. კარგი ხო. ისე ვის სახლია მე. ჩვენ აქ ვართ. თაკო, ნეტა ვის სახლია ის ეს? რა შეგინტერესებს? ამიტომ. ანუ რა შემოინტერესებს და თუ რამე გავაპიარებდით მაინც და ვითხოვდით რომ ვასპონსორებთან თვითონ გვასპონსორებს. ანუ რო გავძარცვათ ეგენი ხო ამან ხო წავიღებთ ოქროს. აი რა, ანუ ბოდიალო. რავი, მაგათთვის კარგია, ხო, ახსენებდით, საიდან წავიღეთ ოქრო და სპონსორობაში ჩაიქნებოდი. აი მე ფორიუზე გავარდა ჩვენი ვიდეო. რა სამა ჩვენი? რა მაგარია! 10000 კაცი! აუ ძალიან მაგარია! ოპა! რა დრო სეიფი აგერტი მე რომი დამირთა ბიჭო! რომი დამირთა! რომი მადლობა ღმერთო! სპეციალურად ჩემო ერთგულო გამომწერებო მინდა გითხრათ რომ აქ მოპარულ ყველა ნივთს გავათამაშებ შემდეგ ლაივში. დიახაც, დიახაც. აბა ეხლა ერთი 10 ასეთი ლომი და სეიფის დედაცა ვატინე რა. აი ბიჭო. მიდი ხო. მეგობრებო, ასევე გვექნება სეიფის unboxing-ი, ანუ განყუთვა, თუ რა თქმა უნდა, საპატიმროში არ გადაგვიყვანეს, ხო? მაგრამ თუ გადაგვიყვანეს, არაუშავს, მაგაზეც არ ინერვიულოთ, უბრალოდ კომენტარებში დაგვიწერეთ, რა ნივთი გესიამოვნებათ, რომ გავაკეთოთ პურისგან ზონაზე. აუ რაღაც მოვიწყინე და ხო არ წავიდეს ბინიდან? აუ რატო? აუ რა ვიცი რა, ისეთი ბანძინი მონოტიპის ბინას გავს რომ ამას წესით ერთი 30000 გამომწერი წარეყოლება TikTok-ზე რა. აი მე კაი რა, შენ რა 400000 გამომწერი ყავს, იმიტომ ვარ გაგ დამპალიე კუჭი შაურმის და აი შეგველო შენ დიდი ხანია წამწამების ლამინირებას აღარ ვაკეთებ და აღარ ვაბარტერებ თარაფებს. Countdown. ე, დავიწყდა ამას თავი. მოიცა რა, თან საქმე. გაიხარე მარიამ 1 2 3. სხვათაშორის კომენტარებში ხშირად მეკითხებიან, რა დაგვაქვს, როცა ბაიქის გასატეხად მივდივარ და დადგა ის დღე, როცა ამ კითხვას პასუხი უნდა გაეცეს ჩემო მეგობრებო. ძალიან მაგარია. მაცადე. ჩვენ სულ დაგვაქვს ერთი დანა, ცეცხლსასროლი იარაღი, ნიღაბი, შავი ტანსაცმელი და სეიფის ასაფეთქებელი ნივთიერება. ასევე ეს ხელის კრემი, ბაობაბი, რომელიც ხელს უფრო რბილს და ნასხდის. ასევე აქვს არაჩვეულებრივი არომატი და თვალის მომჭრელი ბზინვარება. მადლობა მას სპონსორობისთვის, ხო დათუნა? სპონსორობის. მოგესალმებით. ვიც ჩემო ერთგულო გამომწერება. ჩვენ ახლა მიყოფებით ბანკში, სადაც მიმდინარეობს ზარცვა. აგერ დასწერები. ჩვენ ახლა მას დავაკავ, მას დავაკავით და გადავიყვანთ კაფეზეზე, სადაც მაგრად უცენ. მეგობრებო, და ისე გამოვიყვანთ ყველაფერს, თითქოს აქ მიიღეს დაზიანებები. დარჩით და მიყურეთ შემდეგში. აბა დროზე დაახარეთ იარაღები და ჩავვარდით. ვაი მე არ მინდა ციხეში. ბოდიში. არ მინდა ციხეში. ბატონო პოლიციელო, ეხა თქვენ ლაივში იყავით? დია. გიყვარს TikTok-ი? მაგრად კი. ბატონო პოლიციელო, შეიძლება თქვენთან ერთად რამე ტრენდი გადავიღოთ? გეხოჭოთ. აუ ხო რა. მომნიშნავთ, ვარე? კი. აბა რა, გადაპიარე, დათუნა ვარ. ნონა. რა, რა მაგარი იქნება? აუ მაგრად მიიღეს ეს გაზიარება. გადავიღოთ. ხო, ბორკილები რა დაგადადო, ისე ვიცეკოთ? აუ მაგრად. ეგეც არ არის პრობლემა, მაგრამ შეიძლება ბორკილებს დაგვაკეთოთ, ერთი ტრენდი გადავიღოთ. აუ დავაი. მოდით? აი აქ მოდით, ბატონო პოლიციელო. ყურე და საკეთებს, ყურე. აი აქ უყურეთ ბატონო პოლიციელო. ეგარი! მადლობა.
ძალიან მაგრად გავარდება ჩვენი ვიდეო, მეგობრებო, არ მოიწყინოთ, მალე იხილავ ჩვენს ვიდეოს ჩვენს TikTok-ზე. გოგოების კლუბის პარტნიორია კრისტალბეთ ეროვნული ლიგა. ალბათ ყველას შეგხვედრიათ სოციალურ ქსელებში სტატია სკანდალური სათაურით. გთავაზოთ სიტუაციას ყვითელი სკანდალური ჟურნალის რედაქცია. გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო რედაქტორო. გამარჯობა მოგესალმებით ქალბატონო რედაქტორო. რა ქვია ჩვენ ჟურნალს? სკანდალი და სკანდალელები. ჩვენს გეკითხები, რა ქვია ჩვენს ჟურნალს? რა თქმა უნდა, სკანდალი და სკანდალელები, როგორც უკვე აღნიშნეს. ციაკო, რამდენი წელია ჩვენთან მუშაობ? 5 წელია პატიცემულო. მე 5 წელი რომ მუშაობ ჩვენთან. და ჟურნალს ქვია სკანდალი და სკანდალელები. სად არის სკანდალი? წინა კვირას არც ერთი ნიუსი არ იყო სკანდალური. მე თქვენ გეკითხებით, რა შეგიხდით საერთოდ ფულს? აუ, ქალბატონო რედაქტორო, ჩვენ რაშუაში ვართ და ხალხს კითხვა არ უნდა და არაინტერესებს ეს ჩვენი გაზეთი. ანუ არაინტერესებს. ანუ თქვენ მუშაობთ, მაგრამ ხალხს არაინტერესებს. ეხლა მომისმინეთ, ნახეთ. თუ ჟურნალი არ გაიყიდება, დარჩებით უმუშევრები, ვერსად ვერ წახვართ დასასვენებლად. ვერც თქვენ შვილებს ვერ ასწავლით. გასაგები, ანუ რაღაცა უნდა მოიფიქროთ, ხალხო. ჟურნალი უნდა გაიყიდოს, რასაც თქვენ ვერ აკეთებთ. რატომ უნდა დარჩეთ უმუშევრები, ქალბატონო, უფრო კონკრეტულად რა გვიხსნათ? რატო? რატო ციაკო და შენი სტატიების გამო? აი ახლა გეტყვით, ვის რაში აინტერესებს თუნდაც წერი აქ? ხატია წერეთელი სად ისვენებს? ხატია წერეთელი სად ისვენებს? ან რა სჭამს ზაფხულობით ანტილოპა გნუ? გამაგებინეთ, ვის აი, შეიძლება ანტილოპა გნუ უფრო საინტერესო იყოს, ვიდრე ხატია სად ისვენებს, მაგრამ ვის რა თუნდა ეს? სკანდალი მინდა, მეგობრებო, გესმით? ეციტუსის სკანდალი. ქალბატონო რედაქტორო, ჩვენი ჟურნალი ადრე იყო პრიადა და ფედადი, როგორც მახსოვს და ეხლა რატომ არის შავ, თეთრი და თხელი? იმიტომ რომ ფერადი და პრიალა თაკოჭდება ძალიან ძვირი. და წასაკითხათ, არ ამიყიდულობს და იქნებ რა ვიცი, სხვა მიზნით და დანიშნულებით მაიც იყიდონ ეს შავთეთრი, ხო შეიძლება? არ ვიცი, გაანძრიეთ თავი ცოტა, იმუშავეთ. რა ვიცი, რა უნდა მოვიფიქროთ? რა ჭორი უნდა გოძებნოთ ისეთი? რა უნდა ვიპოვოთ ისეთი, რომ 21 საუკუნეში ნახვადი იყოს და წაკითხვადი იყოს ჩვენი გაზეთები? მაგას მე ვერ გეტყვით, ნამდვილად რა უნდა მოიფიქროთ? გაანძრიეთ ცოტა თავი და იფიქრეთ. მოვიფიქრე. ესეთი რაღაც ხო დაგვეწერა თბილისის ზღვაზე? ზვიგენმა გემი გადაყლაპა. ერთი წუთით რაო? თბილისის ზღვაზე. თაკო, თბილისის ზღვაზე ზვიგენს რა უნდა? აი დაკვირვებული თუ არიდო, აქვს მათარი ხარ, მაგასაც მივაწერ. რა უნდა თბილისის ზღვაზე ზვიგენს? რა ხდება? რა უნდა ტანკეს თბილისის ზღვაში? ძალიან კარგია. ძალიან იდიოტობაა, თაკო, ძალიან იდიოტობა და არ ვარგა. ეხლა მე უკაშალე გონებიდან. არ ვიცი, დაწერეთ ვინმე ცნობილ დაოჯახებულ ადამიანზე, რომ საყვარელი ყავს, ან ვიღაც გაიჩინა, ქვარს უღალატა, ცოლს უღარატა, რაღაცა სკანდალი მჭირდება ხალხო. ხო, მაგრამ ეხლა ოჯახს ხომ არ დავანგრევთ, ქალბატონო? მომისმინე ერთი წუთით სამსახურის დანგრევას. არ ჯობია, რომ ერთი ოჯახი მაინც დაინგრეს? კი. ხო, ჯობია. რთულია, რთულია. ამიტომ იმუშავეთ. ლელა წუწუმიაძე ხო არ ავაგოდოთ რამე ისეთი უპასუხისმგებლო ჭორი? არა. ლელა არ მინდა, იმიტომ რომ ლელასთან მეგობრობ და ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. რამე ისეთი ქართველი ვარსკვლავი მინდა, ვისაც გასხვავებულ ორიენტაციას შევტენი და წარმოვიდგინე უკვე როგორ იყიდება. არა. რატო იმტროთ ყულა ტვინს? მოდი ჩაყარე დოლურაში სახელები, დაატრიალე ლოტოტრონი და ვინც ამობა, ის იყოს გამარჯვებული. მე მგონი ძალიან კარგი აზრია რა სიტყვით. არა კაცო, კარგი იდეა თვითონ კი არის, მაგრამ ყოველთვის ადამიანებს ეგ იმ დღეს დავატრიალე ეგ დოლურა და გივისი ხალუდიძე ამომივიდა და ვინ დაიჯერებს მაგას? გეხვეწები ერთი წამი, ძალიან ბევრს ბოდავთ რაღაც ისულელებს რა. პირდაპირო ქართველი ვარსკვლავი ამოვარჩიოთ და დავაბრალოთ რომ ვითომ გეია. ეგ ხო წინა კვირას ნახეთ, წარმოიდგინეთ ყდაზე გეი. ეგ წინა კვირას ვქენის ქალბატონო რედაქტორო. მე არ გაამართლა? როგორ გაიყიდა ჩვენი ჟურნალი? ამოძრავეთ ცოტა ტვინი. გაამართლა, მაგრამ ვიზეც დავწერეთ, ყველა მართლა გეი აღმოჩნდა და ეგ სკანდალი აღარ არის. მოდი მე მოვიფიქრე. მოდი ხატია წერეთელს მოვიფიქროთ რაიმე ჭორი და ის დავწეროთ. ვაიმე, ხატია წერეთელს ჭორი კი არა, კარგი სიმღერა რომ დაუწეროთ, ცოტა აზიანი. არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, მოდი. მოდი,
აჩიკო მეფარიძეზე დავწეროთ რამე. ვიზე? აჩიკო მეფარიძეზე. აჩიკო მეფე. ვიცი, ეგ კიდე მღერის? მღერის კი არა, ცეკვაზეც გადავიდა უკვე კაცზე. ასაპარაკო, პაპათ მეკუთვნის და ოჩახ მაგას. კარგი არ გვინდა, არ გვინდა, აჩიკო არ გვინდა, გეხვეწები რა. მაშინ მოვიფიქრე. ესე დავწედ და სალომე კვაჭაიას, მომღერა სალომე კვაჭაიას 6 საყვანადი ყავს. ვინ არის სალომე კვაჭაია, რაღაც არ ვიცნობ. ადა ადვიცი ვინა, მაგრამ ხო კადგა ჟღეს თვითონ. ეგრე რამდენი მომხედარი დაგვიბეჭდავს კაცო და ჩვენ ჯე ჩვენ დაგვიბეჭდავს და მეデ უნახავს ხალხს. და მაგაში სიმღედები და მეデ გაუცნიათ. იმდენი გახადება მე. არ მინდა თაკო გეხვეწები გაჩერდი რა სალომე კვაჭაი არ არსებული ადამიანი რა თმინდა კაცო. მე მაინც ფიქრობ რომ ქართველებს საერთოდ არ უნდა შევეხოთ, იმიტომ რომ იბოღმებიან და მე გადმოდიან აქე ჩეტევაზე და ამიტომ ფიქრობ რომ მოდი უცხოელებს მივაწვეთ. ვაიმე გეხვეწები ციაკო უცხოელზე ვიზა დავწერო ტეილორ სვიფტზე მთელი მსოფლიო წერს და მე რა დავწერო ისეთი გამაგებინე გასწავლებული. მოვიფიქრე, სკანდალი მოვიფიქრე ხალხო. რა. დავწეროთ რომ ტეილორ სვიფტი ორსულად არის. და რა არის მე მათ სკანდალი? ანუ ორსულად არის რა? მე რა ხდება? კაცო. მე ეგრე კია დავწე დამასრულებინეთ. მე დავწედო ტეილორ სვიფტი ორსულად არის ნოდიკო ტატიშვილისგან. It's okay, it's all right. თო იმღერა მაშინ მოწონებია ვითომ. ი იმას საქნას კაცო მე ნოდიკო მიმართლოს თავი მე და შუაში ვარ. ხო არის რაღაც მას. ძალიან კარგია რა. მოდი მაშინ როგორ დაწერო ერთი წუთით გეტყვი. დაიწყე წერა. როდის ელოდებიან ერთი წუთით ჩაიწერე თორე შენ შეგეშლება ტყუპებს ნოდიკო ტატიშვილი და ტეილორ სვიფტი. ვაიმე ძალიან ხოთ არ გვინდა რა ნოდიკო ტატიშვილი სახელი საერთოდ არ ვახსენო ძალიან მეგობრობ და ახლოც ვარ ამ ადამიანთან. რა უნდა ეწყინოს ქალო ტეილორ სვიფტი ჩემგანო ელოდებოდეს ბავშვ მე არ მეწყინება და ნოდიკოს რატო უნდა ეწყინოს? მიდი მიაწექი რაღაცა ცოტა ისეთი ძახი მინდა. დაიწყეთ მუშაობა. ჩავიწეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. სანამ დაგემშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის პარტნიორია კრისტალბეთ ეროვნული ლიგა. პროექტის პარტნიორია მზესუმზირა ატმარტინა. ყოველთვის მაღალი ხარისხი. გოგოების კლუბი გემშვიდობებათ, ჩვენ მალე შევხვდებით ერთმანეთს. მანამდე კი გამოიწერეთ ჩვენი YouTube არქი შაბათის შოუ ჯგუფი და დაელოდეთ სიახლეებს. დროებით.